მოგესალმებით. ერთი თვე სრულად უცხო ოჯახში ცხოვრობდით, ეს სამეგრელოში, ყველაზე ახლო სოფელში და საინტერესო იყო მეწლების 2 წლის წინ დაახლოებით მარტში. მიკროფონზე აკითხე. და ნახეთ ეს ოჯახი, იმიტომ რამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ მათთან ურთიერთობა არ ქონდა. იყო საოცარი ისტორია, თვითონ დიდი ოჯახი იყვნენ, დაახლოებით 12 ოჯახის წევრი და იმ პერიოდში ზოგადად კრიზისი იყო ქვეყანაში, იქში და საომარი მდგომარეობა და მოყვები რომ დაახლოებით რომ ვიხსენებ, ერთი ქათამი იყო, რომელსაც დაკლავდნენ, თავის შვილებს გადამალავდნენ დროებით ესე ვთქვათ და ჩვენ გვეპატიჟებოდნენ სუფრასთან, ეს იყო რაღაცაი წარმოუდგენელი, რაც არასდროს არ შეიძლება ბარო დაგავიწყდეს ეს ამბავი. ხო, ერთი თვის შემდეგ ჩვენ წავედით რკინიგზის სადგურზე, იმიტომ რომ გადაც რაღაც ფეხზე უნდა დამდგარიყავით. მოლოდინი იყო რომ ყოველ დღე უნდა დაბრუნებულიყავით, თუმცა ეს არ ჩანდა და იცით რომ დღეს უკვე რამდენი წელი გავიდა. ვაც რკინიგზის სადგურზე, სადაც მატარებელი კვირაში ერთხელ დადის, დენი არ არის. და ასევე იყო საგანგაშო მდგომარეობა, რომ თქვათ მარაჯორობა იყო. ძალიან სწრაფად დაბნელდა, მატარებელი არ ჩანდა. ის ხალხი, ვინც თქვათ იყო, გაიფანტა, იმიტომ რომ ესეთი სპონტანურად მოდიოდნენ, იქნებ გამოჩდეს მატარებელი და გაგვაფრთხილეს, რომ ბავშვებიანად მით უმეტეს ნუ გაჩერდებით, იმიტომ რომ საშიშია, წადით სახლში. ჩვენ უკან ვეღარ ბრუნდებოდით, იმიტომ რომ ტრაქტორით ჩამოვედით, იმ პერიოდში აი ტრანსპორტიც ესე იყო. და უცებ დედაჩემ, მამაჩემს ისდი სახე მღელვარე, თუმცა ჩვენთან არ იმჩნევენ, ქშია, უკვე ვეუბნებით რომ ქშია, ქცივა და ძინება გვინდა. პერსპექტივა არ გვაქვს, დაბნელდა ირგვლივ სახლებში, ყველგან შუქები გაითიშა, იმიტომ რომ რამე ვთქვათ უსაფრთხოებისთვის. უსაფრთხო და ცოტა ხანში მესმის დედაჩემის სახელს იძახეს ვიღაცა ქალი. და დედაჩემ ალბათო მეჩვენებაო, ხელში ეჭირა წმინდა ნინოს ხატი, ანუ ეს მერე მოყვან აი ჯიბეში და ხელში რომ შინაგანად ლოცულობდა. ეძახეს დედა სახელს, გავიხედეთ, მოდის ქალბატონი ჩვენთან და თურმე ბავშვობაში წლების წინ ოდესღაც ჩვენთან სახლში ყოფილა აფხაზეთში, ყოს დედაჩემი რო ბავშვი იყო და ეუბნება რომ წარბებით გიცანი რომ წარბით იცი დედა სადგურზე ხამეს სიბნელეში. შეგვიყვანეს სახლში, ნუ ეს იყო რაღაცა იმ სიბნელეში ხსნა, გამონათება და ორი ღამე მათთან ვიყავით და გვაპურეს დღიურშიც კი მიწერია თეთრი პური გვაჭამეს ხაზგასმით. თეთრი პური დაგვაძინეს, თეთრეულიც კი აღწერილი მაქვს, ანუ როგორ სტუმრა, როგორ მიგვიღეს და ორი დღის შემდეგ პრაქტიკულად ჩამოვედით თბილისში. და დაიწყეთ ახალი ცხოვრება, ახალი ფურცლიდან. სრულიად ახალი, თუმცა ეს არის პერიოდი, როდესაც დღეს განმარტება გვაქვს, იძულებით გადაადგილებული პირი, რომელიც თქვათ გაერო ჩართული იყო და დეფინიცია გამჯდარი გვაქვს, მაგრამ ის პერიოდია, როდესაც ეს იყო ფრაზალ ტოლვილი და ეს ნიშნავდა რომ არაფრის გარეშე თან ჩვენ ხო ვერ ვაცნობიერებდით, ეს იმხელა სტიგმა იყო შინაგანად, აი და დამოკიდებულებაც. კი, მიმღებლობა, აი, იმიტომ რომ ბუნებრივია, ხო? იცით, აი, დღიურშიც მაქვს ჩანაწერი, მე რო ცხოვრობდი საერთო საცხოვრებელში რაღაც რამდენიმე წლის განმავლობაში და ჩანაწერი მაქვს ესეთი, რომ ქალაქს ვეძახდით, როცა რუსთავალზე მივდიოდით, ან თავისუფლების მოედანზე, დედაჩემს თხოვდი, რომ ქუსლებზე ჩაიცვი ფეხსაცმელი, იმიტომ რომ მეგონა, რომ ყველა მიხვდებოდა, რომ ჩვენ ვალს ტოლვილები, ხო, ეს განცდა. მაგრამ არაუშავს ამ ყველაფერმა დღევანდელი გადასახედით აბსოლუტურად გაგვაძლიერა. ყველა. კი, შინაგანი მუხტი, ის мотиваცია, რომ შენ დაიმკვიდრო ამ უცხო ქალაქში, იმ პერიოდში ციუ ქალაქში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ნაცნობი არ იყო, ხო, თითოეულ რამდენიმე ოჯახი, რომელმაც მართლა ხელი გაგვიწოდა, ხო, უკვე შემდეგ პერიოდში და მართლა ადამიანების ხარდაჭერით მოვედით აქამდე. მნიშვნელოვანია თქვა მშობლების მხარდაჭერა, იმიტომ რომ ისინი არ გატყდნენ გულში, რას ფიქრობდნენ, ჩვენ ეს არ გვიგრძნია, ხო? ჩვენი პირველი ჭურჭელი ეს იყო ამერიკული დახმარება, საველე ქვაბები, რკინის ქვაბები, რითაც ჩვენ საკვებს ვაკეთებით. მაგრამ არაუშავს, ჩვენ ვიყავით შეკრული ოჯახი და მშობლებმა მთავარი გვასწავლეს, რომ მიზანი, რომელიც გაქვს, აუცილებლად უნდა მიაღწიო. თავარი ღირებულება გვაქვს, განათლება, იმიტომ რომ ეს ის ინვესტიცია, რომელიც სახს ვერსად ვერ წაიღებ, ხო, შეიძლება, ხო. ანუ თავარი ინვესტიცია, რომელიც შეიძლება შენთან ერთად ტრანსპორტირება განიცადოს და იაროს, ხო? ეს იყო მათი მნიშვნელოვანი მხარდაჭერა.